საღამო მშვიდობის და თუ and Friends-ის მაყურებლებო, მივესალმებით ჩვენ 129 გამომწერს. დღეს ჩვენ მივდივართ ზესტაფონში და შემდეგ ბათუმში. აღლა მართლა კან ვარ. როგორც ხედავთ, ჩამოვედით შესვენების ადგილას. დღეს ღამე დავბინავდებით ქალაქ ზესტაფონში. დღეს წარმოგიდგენთ ზესტაფონის Fashion Weeks-ს. დღევანდელი დღის დამღლელი დღის ბოლოს მოვედით ციცინათელაში. ჩვენ ვზევართ რაღაცა ტოპს საქანელაზე. ქართულად ისაუბრეთ თუ შეიძლება. ობა, ტრიალებს ბრუნავს. საღამო მშვიდობის და თუ and Friends-ის მაყურებლებო, მივესალმებით ჩვენ 129 გამომწერს და დღეს ჩვენ მივდივართ ზესტაფონში და შემდეგ ბათუმში, ისე რომ ქეთი არაფერი არ იცის და მოკლედ წინ გველოდება ერთი სურპრიზი და პატარ-პატარა მუკბანგები. გრძელდება ჩვენი ვიდეო და ეხლა მოვედით ჩვენ ჩვენს ყოფილ სპონსორებთან, რათა ჩამოთვალოთ ჩვენი ახალი სპონსორები. რა თქმა უნდა, ჩვენი უპირველესი და არ ვიცი, უზენაესი სპონსორი არის წყალი ავანტე სახელი დამაღეს, რა ბოდიში ავანტეს წარმომადგენლებთან. ჩვენი უპირველესი სპონსორი არის ავანტე. აქ ეხლა ჩამოირმეს ველი. და რაც შეეხება სხვა სპონსორებს, რა თქმა უნდა, ჩვენი სპონსორი არის ეს კაბების კომპანია მელაინი და დეკორატიული სანათების კომპანია თანაკა. მადლობა მათ ჩვენი გვერდში დგომისთვის და ჩვენი დღევანდელი ვოიაჟის დაფინანსებისთვის. ხვედრით და ლევან, რატო არ გადმოხვედი? აგი. გადახავი. აღარ გამოკვა. ბიჭო, მოდი შენ. აღლა მართლა კან ოკასთან ვარ. აჩვენე ეხა ის. მე და მე ბაჯოს ვიდეოს ჩაცე შენ ჩემო. ჩამოდი, მართლა კან ოკასთან ვარ. აი ეს მე ვარ, ეხა ვარჩევ თევზეულს. ეხა ყველეულს ვარჩევ. მაგრამ არაფერი არ მომწონს, ძალიან პრეტენზიული ვარ. ძალიან პრეტენზიული ვარ. აბა ლიმონათებში რა აქვთ? არა, არაფერი არა. სიცარიელეშია. აი ეხა ვზივარ წყლის პირას. აი ეს მე ვარ. ცოტა ვერ ვარ. მაკლია. აი ეხა დავდივარ მაღაზიაში და ვარჩევ რა ავიღო, მაგრამ ვერაფერი ვერ ავარჩიე. იქნებ ეს წვენი ხო არ წავიღო? არა. რამე ხო არ მოვიპარო? აბა ბრინჯი, ეს რო გავჯიბო ნეტა? არა, მიყურებს ის. ბოლო-ბოლო რა გინდა არც დამდენ. როგორც ხედავთ, ჩამოვედით შესვენების ადგილას. დღეს ღამე დავბინავდებით ქალაქ ზესტაფონის რაიონის სოფელ მეორე სვირში, სადაც არის ჩემი მამულეთი. როგორც ხედავთ, დღეს ჩემთან ერთად არ არის ჩემი თანაწამყვანი და ჩემი ძმაკაცი და ამიტომ დღეს ჩემთან ერთად იქნება ლუკა ფირცხალავა ჰოლოგრამა. აი გამონაცდება და სულ ჩემთან ერთად ივლის ხოლმე. ბატონო ლევან, როგორ იმგზავრეთ? დაამთავრა ბაზარი. ეხლა ჩვენ ვართ ზესტაფონში, მეორე სვირში და არის ანბოქსინგი ჩვენი ცივი იარაღის. კაი, არ გა. და ხოცა ყველას ეწოდება. არ თავს მოვიკლავ. ვერ მომყელა. ბელაი აქ ვერც კუნდალას მარტო ოტკაზე მყავს აცხარი. ეხა ანაბელის გადაღებებიდან ვბრუნდებით ჩვენ. ამ სახლში აპრიებენ, რომ ანაბელი ორი გადაიღონ. და აი შესაბამისად ვარჩევთ თოჯინებს. როები იქნებიან. კიდე შემდეგი არის აი ეს ლამაზი გოგონა, რომელიც თვალები ღია აქვს, მაგრამ თუ დაასვენთ აი ძიმავს, აი შეხედეთ. და ამ აკვანში იწვება და ღამე გაცოცხლდება ხოლმე. აი ეს. ერთ-ერთი ნომინანტი ჩემ ძმას უწევს ლოგინში ჩუმად და არის. ზე შემოვხვდე. ზე დამოხვიდე. მოეცა მატრიცა. კაი. მიდი დავაი. შიჩი მიდი დავახვიე და მე მე ამაზე დავწვევი ზემოდან, პროსტა მოვიფარებდი. რა მაგრად ჩემი ცოტა თავს. ვისაა კაი გული? რა? რა ჩადეთ იქა? რა არის? გაგინოთ? რა არის? რა? მე ვიაწიე ეს. რა არის? მაგისი შემოხვედი ხო? რა ყალე თოჯინა. როგორ გამარჯობათ. დღეს წარმოგიდგენთ ზესტაფონის Fashion Weeks მეორე სვირიდან და წარმოდგენილი იქნება სამი აუთფიტი აწყობილი. დაველოდოთ ჩვენს გამომსვენებს, ემზადებიან. And if you hear this song, then go and bend your back. Go and bend your knees, baby, shake it to the max. With the DJ, please turn up the bass to the max. Please just rewind, let me. Done with your ex, move on to the next. If you're done with your ex, the only ex I want is extra money. No extra stress, no extra worries. If I don't find an ex, I not. არ გვეთაში ჩვენ სპონსორთან. რა გეიმინგია ეს? Game Zone. Game Zone ხო, მაგრამ სახელი ხო ქვია? ჰა? და ახლა ჩვენ შემოგთავაზებთ მსოფლიო რეკორდს. მაშ ასე მეგობრებო, ჩამოვიდეთ ლანჩხუთში, როგორც იქნა ორდღიანი დამღლელი გზის შემდეგ. რაღაც გზაში ჩემი მოგვივიდა ჩემი ძმაკაცი. რაღაც ვერ არის, რაღაც ვერ არის. მეგობრებო, ჩვენ განვასახიერებთ ნიუტონს, როგორ მოხდა ყველაფერი. Algo siento en mi cabeza, me duele hace varios días. Mis palabras se me enredan, no hablo bien todavía. Mis ojos mucho me pesan, se acaba la salud mía. Y nunca pensé. სად არის ძმო მაგის დედა შენ ფაქტი არ არის ძმო ამხელა ფაქტი მაგის დედა მოთხა მოთხარე ძმო. გავატარეთ ზღვაზე მეგობრებო, მაგრამ ჩემმა პროდიუსერმა და ჩემმა გადამღებმა საერთოდ არაფერი არ გადაიღო და საღამოს კადრებს შემოგთავაზებთ ციცინათელადან. ეხა შევდივართ და იმედია გიგი ბაილანდოს იცეკვებს და გაგრიჭავს. ეს დამღლელი დღის ბოლოს მოვედით ციცინათელაში და გვინდა რომ ცოტა გავერთოთ. და ვნახოთ აბა რა შემოგთავაზებთ ციცინათელა წლევანდელ წელს. რაღაცეები დამატებულია, როგორც ხედავ, რაღაცეები მოკლებულია, რაღაცეები გათიშულია, მაგრამ არა უშავს. ვნახოთ და ნელ-ნელა ჩაგერთვებით სიახლეებით. მაშ ასე მეგობრებო, ჩვენ ვზევართ რაღაცა ტოპ საქანელაზე, ქართულად ისაუბრეთ თუ შეიძლება. მადლობთ, მადლობთ, დავით. დავით, თქვენი კომენტარი თუ შეიძლება. ვეღარ ლაპარაკობს უკვე, ეს აზრი აღარ აქვს. თქვენი პირველი კომენტარი. ძალიან კმაყოფილი ვარ, მოკლედ ძალიან კარგი იყო. პირველად ვიჯექი ესეთ ექსტრემალურ ატრაქციონზე. ვიღაცეები ყვიროდნენ, არ ვიცი რა, ხმები მესმოდა ჩემს გვერდზე აქ. მარცხნიდან და მარჯვნიდან, მაგრამ მე რავი ხმა არ ამომიღია ჩუმად ჩემ პონტში ვიჯექი, ჯავახი მეკითხებოდა რაღაცებს. რატომ იჯექი თქვენ პონტში ჩუმად, ხო არ გაითიშე? ხანდახან ვცემდი პასუხებს რა. რო დავიწყებდი ლაპარაკს, აი ზემოთ რო ავდიოდით, თუ მეკითხებოდა, ზემოთ რო ჩავდიოდით, აი ზემოთ ავდიოდი და მერე რო ჩამოდიოდი, მერე უკვე ვეღარ ვცემდი პასუხს, იმიტომ რომ ძალიან ადრენალინი იყო და ძალიან გაასწორა. ეხლა ქეთი მიყიდოს ისე რა ნაყინი რომ რა ნაყინი ნეიტრალო სიტუაცია. ხო რა. ნაყინის გამო დავჯექი აქ. ყველაზე საშიში 1 წუთი და 15 წამი. კი ბატონო, დროს წამებს ვითვლიდი გულში, მაგრამ ძირს რო ჩამოვდიოდი ვერ ვითვლიდი. კაი, ეხლა წავიდეთ აი იქ თეფშები რო ტრიალებს იქ. მეგობრებო, ძალიან სასიკვდილო ნომერი უნდა შემოგთავაზოთ ციცინათელას პარკიდან. ეს ჩემ გვერდზე არ ვიცი ვინ არის, რა ყლეოზე ჭერს ამას. უკვე თავისით ატრიალებს მანქანას თუ რაც ქვია ამას. ის ხმა არ არაფერი არ იყო ძმა, ჩვენ მაგარ იმიტომ. ვარც იგივე გაგისანის არა, ძალიან მაგარი. მეორე მხარეს. მეორე მხარეს ვინმე რომ ჯდარიყო, უფრო მაგრად დატრიალდებოდა. ძალიან მაგარი კაიფია ეს. ორი კაცი გვინდა და გავიდეთ. აღარ გინდა წავედი. აა.